ჩვენი ინფორმაციით კომიტეტის სტომაზე არ ყოფილა ამ საკითხის სულ ყოფილად შესწავლა იმდენად რამდენადაც საკითხის ინიციატორები განხილვაში მონაწილეობას არ ღებულობდნენ. საქმე ეხება გოგა ხაჩიძის მამის კუთვნილი ბინის ჩხრეკას. ჩვენის აზრით აქ დარღვეული არის კონსტიტუციის და კანონმდებლობის მოთხოვნები, ძალიან ვიწოდ არის ინტერპრეტირებული კონსტიტუციის შესაბამისი ნორმა, ამიტომ ჩვენ ვითხოვთ პარლამენტის თავმჯდომარისაგან ამ საკითხის დამატებით შესწავლა. საკითხის ინიციატორებმა აუცილებლად უნდა მიიღონ ამ საკითხის განხილვაში მონაწილეობა და ჩვენ უნდა ვკითხოთ ასევე პროკურატურის საგამოძიებო ორგანოს რამდენად პროცედურულად გამორიცხეს მათ კონსტიტუციასთან დაკავშირებული ყველა კითხვის ნიშანი, კანონმდებლობასთან დაკავშირებული კითხვის ნიშანი და რამდენად სრულყოფილად მოხდა ამ პროცედურების კანონშესაბამისად განხორციელება. ეს ზოგადად მნიშვნელოვანი არის პარლამენტისათვის. აქ ჩვენ საკითხის ინიციატივა მოახდინეთ, ხაზი გავსვით გარემოს, მაგრამ აქ მნიშვნელობა უმცირესობის წევრის მიმართ განხორციელდა თუ არა ეს უკანონო მოქმედებები. აქ მნიშვნელოვანი არის, რომ დაცული იქნას პარლამენტის წევრის სტატუსი, დაცული იქნას პარლამენტის ღირსება. უმცირესობამ დაწერა პარლამენტის თავმჯდომარის სახელზე წერილი, რომ ჩვენი კოლეგის გოგა ხაჩიძის სახლში განხორციელდა ჩხრეკა, რისთვისაც საუცილებელი იყო პარლამენტის თანხმობა და ამით დაირღვა კონსტიტუცია ის კონკრეტული მუხლი. საპროცედურო საკითხთა წესების კომიტეტმა გამოითხოვა პარლამენტის წევრის ქონებრივი დეკლარაცია, სადაც მითითებულია მისი ბინის მისამართი, მის საკუთრებაში არის მხოლოდ ერთი ბინა თბილისში. შესაბამისად, იქ სადაც განხორციელდა ჩხრეკა, ეს მისი საკუთრება არ არის ეს სახლი. ამიტომ ეს ამბავი იქნა ცნობად მიღებული კომიტეტის ხდომაზე, რომ მის საკუთრებაში, ჩვენი კოლეგის პარლამენტის წევრის საკუთრებაში ჩხრეკა არ განხორციელებულა და შესაბამისად არ სჭირდებოდა პარლამენტის თანხმობა ამ ჩხრეკის.